Kutaishi avtokarkhnis administratsiuli ertheulis territoriaze, mdinare Ogaskuras sanapiro zolshi, romelsats mosakhleoba mtsvane bakhs utsodebs, organizatsia ekologiis mtsvelebis mier dasuptavebis aktsia moeqo. Avtokarkhnis munitsipalitetis territoriaze mdebare sami svadasva sajaro skolis mosstavleebma, romlebits aktsiashi sakutari survili dghebulobden monatsileobas, dinaris naklebat dabinzurebis miznit, dinaris mimdebare skverebi da gazonebi dasuptaves. Stilot rom ra shedleba meti kreativoba gamovichinot da mouzodot sazogadoobas tsqlis datvisakan misi dasuptavebisakan radganat tsqali es aris ase vtkvat ert-erti qvaze mishnovani shemadgeneli natsili chveni arsebobisatvis da autslebeli aris memgoni rom titolma chvenganma daitsvas igi da gauptkhildes kargi ikneba tu upro meti akhalgazda miigebs dasuptavebis aktsiashi monatsileobas radgan upro supta da lamazi ikneba chveni khalakits da chveni uvani დასუფთავების აქციაში აქტიურად იყო ჩართული ქუთაისის საკრებულოს ავტორქარხნის მაჟორიტარი დეპუტატი, რომელმაც ახალგაზრდები დასუფთავების აქციისათვის საჭირო ინვენტარით მოამარაგა. ეს გამოწვევა დაწყებული არის ახალგაზრდების ინიციატივით და ჩვენს გადავწყვეტეთ, რომ მასიურად ჩავრთოთ ჩვენი დასახლებაში მდებარე სკოლები, განსაკუთრებულად აქტიურობა გამოიჩინა მე-14 საჯარო სკოლა, ასევე სულ მალე ჩაგვერთვება 27 საჯარო სკოლა, ასევე ჩაგვერთვება 32 საჯარო სკოლა.